2008 წლის რუსეთ-საქართველოს შეერაღებული კონფლიქტიდან 6 წელი გავიდა. საქართველომ აგვისტოს ომში დაღუპული გმირები წელს კიდევ ერთხელ გაიხსენა. რუსეთ-საქართველოს ომში გარდაცვლილი ჯარისკაცები ტყიბულშიც გაიხსენეს. 2008 წელს სამშობლოს დასაცავად გარდაცვლილ მეომართაშორის იყვნენ ტყიბულის მუნიციპალიტეტის მკვიდრნი ნიკოლოზ ფორჩხიძე და ფრიდონ ბრეკაძე, რომლებიც 11 აგვისტოს მტერთან უთანასწორო ბრძოლაში დაიღუპნენ. საწირის წმინდა სამების სახელობის ეკლესიაში დღეს მათი სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი მოდელ მსახურმა მამა გერმანე მაღავლინა, რომელსაც ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვენეტაძე და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. მოგვიანებით ისინი ნიკოლოზ ფორჩხიძისა და ფრიდონ ბრეკაძის საფლავებზე ძირომანსა და ბუეჩში მივიდნენ, სადაც აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული ჯარისკაცები ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან ერთად კიდევ ერთხელ მოიგონეს და პატივი მიაგეს გარდაცვლილთა ხსოვნას. გმირულად დაღუპულები საწირის კულტურის სახლის წარმომადგენლებმაც გაიხსენეს და მათ ხსოვნას საგალობელი მიუძღვნეს. ამ ადამიანებმა, ახალგაზრდა ბიჭებმა, რომელსაც სწუროდა ციცოცხლე, ზუსტად ჩვენი თავისუფლებისთვის შესწირეს თავი. რომ მათი თავგანწირვა არა, ჩვენ როგორც ერს მის არსებობას, ამ ქვეყნიურ არსებობას კიდევ ერთხელ დაესმებოდა დიდი კითხვის ნიშანი. დღეს მე ნამდვილად ამაყი ვარ, რომ მათი მშობლები გავიცანი. მე გულწრფელად მოუხადე მადლობა მარტო ჩემი სახით არა, როგორც რიგითი მოქალაქის და გამგებლის, არამედ როგორც ერთი ქართველის. ყველა იმ ადამიანის მშობლებს დღეს უხდი და უთვლი აქედა დიდ მადლობას იმ გმირების, რომლებიც შეეწირნენ იმ აგვისტოს ომს. და მე მჯერა, რომ საქართველო გადარჩება, რადგანაც საქართველოს ესეთი გენეტიკურად ესეთი გმირების შექმნა შეუძლია. ყველა ვალში ვართ იმ ადამიანების წინაშე, ვინც ყველაზე ძვირფასი რამ გაიღო. და მე დღეს აუთქი მშობლებს, რომ ჩვენი მხრიდან, ქალაქის ხელმძღვანელობის მხრიდან, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ შეუმსუბუქოთ ის ტკივილი და ჩერვანი პატივი მივაგოთ და გადავცეთ კიდე შთამომავლობას, რომ ჩვენ დღეს ჩვენი დროის გმირები გვყავს ამ ორი ახალგაზრდას სახით, რომლის სამშაბლოც ოკრება ქვია. კაპრალი ნიკოლოზ ფორჩხიძე 17 შინდისის გმირთაგან ერთ-ერთია, ვინც 11 აგვისტოს ტრეს ალყაში მოქცეული 24 წლის ასაკში გმირულად დაეცა სამშობლოს მიწაზე. 21 წლის ფრიდონ ბრეკაძე კი სოფელ ნიქოში იბრძოდა და ის რუსული ავიაიერიშების დროს გარდაიცვალა. უკვე 6 წელი გავიდა ავადმოსახსენებელი 2008 წლის აგვისტოს ომიდან. ყველაზე რთული დღეები ყველა დედისთვის არის, ვინც იმ უაზროს თავი შესწირა. რა ვიცი, ჩვენ ასე თუ ისე არის, უძლებთ თუ გაძლება ქვია ჩვენს მდგომარეობას. 11 აგვისტოს მივდივართ შინდისში, ქალაქის მერია გვაბმები ფინანსებს საწვავითაც და თვითონ მანქანითაც. ჩავალთ ალბათ იქ და იქ, ჩვენი შვილების გაგმირული სული იქ დაგხვდება. 11 აგვისტო იმ 17 ოჯახისთვის არის განსაკუთრებულად მეტი, უმძიმესი ტრაგედია არ შეიძლება. 17 ოჯახი თავს ვიყრით, ყველა მხრიდან ჩასული, არავინ ადგილობრივი არ არის, ასე ქალაქებიდან, რეგიონებიდან მოხვედრილი ბიჭები არიან სულ ყველა იქ. რა ვიცი, ძალიან დიდი ტკივილი. ტკივილის მეც ვერაფერს ვერ გავიხსენებ, ვერაფერს ვერ მოვიგონებ ამ 6 წლის განმავლობაში. რა ვიცი, ის არის ერთი იმედი, რომ ჩვენი საქართველო მართლა არ უკარგავს ჩვენ ბიჭებს, ჩვენ შვილებს, მათ გმირობას. ჩემი ძმა დაიღუპა 11 აგვისტოს. ისე მოხდა, რომ იქ დარჩნენ და ვერ გამოიყვანეს. და რუსების დამომრჩენის შედეგად დაიღუპა და მე ამ დროს სამატყობოში ვიწერე, რა გავიგე ჩემი და დაჭრილები გამიხსენეს და ძალიან ცუდი მოხდა. არ მოველოდი საერთოდ დაიღუპებოდა და და თუ იქ იქნებოდა იმ დროს 11-ში უკვე გამოსულიყო და ესე მოხდა, რომ ჩარჩენილი იყო ჯარები რაღაც ნაწილი და იქ მოყვა ხუთი ბიჭი დაიღუპა დამომრჩენის შედეგად. ნიკოლოზ ფორჩხიძესა და ფრიდონ ბრეკაძეს მხედრული მამაცობისთვის მედალი გარდაცვალების შემდეგ მიენიჭათ.